არტ FM-ის დრო დადგა ფორტუნას ეთერში. ყოველთვის სულ მოუთმენლად ველოდები ხოლმე ჩვენ შემაჯამებელ გადაცემას. უმშვენიერესი სტუმარი გვყავს თქვენთვის და ჩემთვის უსაყვარლესი ნინო სუხიშვილი და სხვათა შორის რამდენჯერ ყოფილხართ არტ FM-ში სტუმრად და არასოდეს არ მithkwams, რომ ესე იგი ეს კი მithkwams, რომ ქართული ნაციონალური ბალეტის სუხიშვილების გენერალური დირექტორია ქალბატონ ნინო, მაგრამ თავიდან მოღვაწეობა სუხიშვილებში დაიწყო როგორც მხატვარ დიზაინერმა, ასევე იყო, რა თქმა უნდა, სხვადასხვა პოზიციებზე მუშაობდა. ესე იგი, კოსტიუმების შექმნაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის მას და აი ამ ყველაფერზე, რაზეც ჩვენ არასოდეს არ გვისაუბრია არტ FM-ის განმავლობაში, ამაზე მინდა რომ ვისაუბროთ. როგორ დაიწყო თქვენი საქმიანობა სუხიშვილებში ზოგადად? ზოგადად ჩემი საქმიანობა ალბათ დაბადებიდან დაიწყო, იმიტომ რომ ამ ოჯახში რო გავიზარდე ბავშვობიდან, რაღაც ეს ერთი ნისტი თავარი იყო, ეს ცხოვრების ნაწილი, რეპეტიციებზე დასწრება, კონცერტებზე, მთელი ოჯახი რო ამ საქმეში იყო, ნუ რაღაცნაირად თავარი ცხოვრების ის იყო ეს ყველაფერი, მთელი ოჯახის წევრებისთვის, ყველასთვის, ყველა თაობისთვის. ამიტომ მეც და ილიკოც შეიძლება ითქვას, რომ კულისების მტვერში გავიზარდეთ, აი რაღაც დარბაზებში და სარეპეტიციო ოთახებში, მაგრამ უკვე რაღაც საშეგნებულ ასაკში, უკვე ანსამბლში მე მოვედი, როგორც მხატვარი, კოსტუმების მხატვარი, როგორც ბატონი სოლიკო ვირსელაძის ასისტენტი და ძალიან ვამაყობ ამით, იმიტომ რომ მომიწია ამ კაცთან ერთად მუშაობა 2 წელი და ალბათ ერთ სამხატვრო აკადემიის დამთავრებას უდრიდა ეს 2 წელი მასთან მუშაობა და ასისტენტობა და 90 ალბათ 6 წლიდან მე ანსამბლში უკვე კოსტუმებსაც ვაკეთებ, ძირითადად უფრო აღდგენას ვაკეთებდი სოლიკოს კოსტუმების, თუმცა ბოლო 20 წელია ყველა ილიკოს ახალი შექმნილი ცეკვა თუ პროექტი ჩემი ჩაცმულია, ასე ვთქვა. ეს, მაგრამ მე ანსამბლში მე ნელ-ნელა უკვე როგორც მოცეკვავეც ვიმოღვაწევე საკმაოდ დიდი ხანი, სადღაც 12 თუ 13 წელი სცენაზე როგორც მოცეკვავე და ნუ როგორც თქვით, ბევრი სხვადასხვა მე მგონი ყველა პოზიცია გამოს ან ნაბიჯ-ნაბიჯ მივდიოდით გენერალურ დირექტორობამდე და სულ იყო ბავშვობაში რამდენი ინტერვიუც მოვისმინე, ყოველთვის ამბობთ, რომ მე მინდოდა ყოფილიყავი მე. ანუ ეს მომენტი, როდესაც ცნობილ ოჯახში იზრდები, ალბათ ეს ყოველთვის ასწია, ხო? კი, ეს არის ყველა ალბათ ცნობილი ოჯახის შვილის ესეთი ცოტა ერთგვარი კომპლექსი, ცნობილი მშობლების ჭრილში ყოფნა, მაგრამ რაღაცა ასაკის მერე მიხვდი, რომ ეს არის მთავარი სიკეთებაც მე მინდა და უკვე მნიშვნელობა არა კონკრეტულად რა პოზიციაზე ვიქნები, ვიცეკვებ თუ კოსტუმებს შევქმნი თუ უბრალოდ მენეჯერი ვიქნები ანსამბლში თუ ელემენტად რაღაცა, ნუ არ ვიცი რამე, მაგრამ აი ამ საქმეს, ოჯახის საქმეს გავაგრძელებ და შემდეგ ნელ-ნელა ესე იგი მენეჯერობიდან გადავედი, დირექტორის მოადგილე გავხდი, ვიყავი რაღაც პერიოდი მამაჩემის თანაშემწე, ბებიაჩემის თქვათ მარჯვენა ხელი და მე თქვათ ესე თავისთავად მე ნელ-ნელა უკვე დირექტორის პოზიციამდეც მივედი, ასე რომ ეს ყველაფერი არისო დასაწყისშივე ესე რაღაც მორთმეული ლამას ლანგარზე, ეს ყველაფერი დიდი შრომის ხარჯზე მოხდა და პირველ რიგში ჩემთვისაც და ილიკოსთვისაც თავი იყო, რომ დაგვემტკიცებინა პირველ რიგში ჩვენი მშობლებისთვის, რომ ჩვენ ეს შეგვიძლია და შეგვიძლია ცოტა სხვაზე უკეთ და პირველი აი ეს იყო თავი, რომ აი მათთვის ეს დაგვენახებინა და ამიტომ რადგან შვილი და შვილიშვილი ვიყავი, არანერი პრივილეგიით არ ვსარგებლობდით არასდროს და ეს სწორიც არის, იმიტომ რომ აი საკუთარი შრომის და იმის ხარჯზე ხდება ყველაფრის მიღწევა. რა მნიშვნელობა რო შვილი ხარ, შვილიშვილი თუ ამ ოჯახში გაიზარდე, იმიტომ რომ ძალიან კრიტიკულები იყვნენ ყოველთვის თავის მიმართ ჩვენი მშობლები და ასევე ჩვენს მიმართაც, ამიტომ ნამდვილად აი სცენაზე არ გაგიშვებდნენ თუ არ ჩათვლიდნენ რომ ეს ღირსი ვართ და არც კოსტუმს არ გამაკეთებინებდნენ და მე უკვე როცა პროექტების გაკეთება დაიწყდა, როგორც პროდიუსერი ვმუშაობდი ანსამბლში, ყველა გასტროლზე თუ ხელშეკრულებაზე თუ რაღაც ყველა ხელშეკრულების შექმნა თუ რაღაც პროდიუსინგი რომელიმე გასტროლის, აი თავი ჩემთვის იყო რომ ეს აი მათთვის დამემტკიცებინა რომ აი როგორი ხელშეკრულება დავდე, როგორი გასტროლი გავაკეთე და ასე შემდეგ. ასე რომ ეს ზამჩნა, ეს იყო ჩემი სტიმული ფაქტიურად, რომ აი მათთვის ეს ყველაფერი დამენახებინა და ნუ მე უკვე თავისთავად ეს მოხდა და დღეს უკვე ესეთი ამხელა, ესე თქვა, კომპანიის მეთაური რო ხარ,
დირექტორი ძალიან დიდი პასუხისგებლობაა და პლუს კიდე ალბათ მე ვთვლი რომ თან რაღაც ჯილდოც არის, იმიტომ რომ ვაკეთებს საქმეს, რომელიც ყველაფერს მირჩევნია და ძალიან დიდი ბედნიერება, როცა ხვდები, რომ ეს ის არის, რის იკეთება, მთელი ცხოვრება გინდა. რაც გიყვარს და რაც ყველაზე კარგად გამოგდის. 75 წლის საიუბილეო წელი და ნინო რამიშვილის დაბადებიდან 110 წლის იუბილე. მოკლედ, სულ იუბილეებში ვართ და თქვენ დაანონსეთ კიდეც, რომ მთელი წლის განმავლობაში იქნება მართლაც საინტერესო და განსაკუთრებული სიახლეები სუხიშვილებისგან. პირველი სიახლე, რომელმაც ასევე დიდი ფურორი მოახდინა, თუ შეიძლება ასე ითქვას, ეს არის უახლესი პროგრამა, რომელიც მე მგონი უკვე ასე თუ ისე ყველამ ნახა, ხო? იმდენად დიდი ინტერესი იყო და გამოსავალი მე ვიტყოდი აი ამ მდგომარეობიდან, იმიტომ რომ არა გასტროლი, არა დახურულ სივრცეში რეპეტიცია, არა კონცერტი და ასე შემდეგ და ძალიან სწორი რამ მოიფიქრეთ და დიდი ხანია ამაზე ფიქრობდით, როგორც მე ვიცი, სწორედ აი ამ სივრცის მოწყობაზე. ჩვენ ყოველთვის გვინდოდა ჩვენი სივრცე ქონოდა, ჩვენი ესე ვთქვათ რაღაც ბაზა, სადაც შეგვეძლო რეპეტიციების ჩატარება თუნდაც ზაფხულობით, იმიტომ რომ რთულია ძალიან, აი ძალიან სიცხეში რო გიხდება მუშაობა ზაფხულის თვეებში, სულ ქონდა ამის მცდელობა, მაგრამ ამ სიტუაციამ სოფლიოში შექმნილმა და ნუ კონკრეტულად ჩვენთანაც საქართველოში ასევე დააჩქარა ეს ყველაფერი და ეს სცენის ვთქვათ მოგვარება, აშენება მოხდა ძალიან სწრაფად და ჩვენ ივლისში უკვე დავიწყეთ ღია სცენაზე მუშაობა. ფაქტიურად რაღაც ერთ თვეში შეიქმნა პროექტი არტეფაქტები, რომლის ვთქვათ პრემიერა და პრეზენტაცია მოხდა ზუსტად ჩვენ ღია სცენაზე, რომელსაც ქვია თაკარა. უკვე საკმაოდ ცნობილია ეს ტერიტორია ნაფეტურების ასასვლელში და საკმაოდ ახლოს ქალაქთან. ფაქტიურად ქალაქშია, მაგრამ ეს საოცარი გარემო აქვს. იქ ესე იგი სახლიც გახდა, სარეპეტიციო სივრცეც გახდა და საკონცერტო სივრცეც გახდა. ჩავატარეთ უკვე 32 კონცერტი. ეს მხოლოდ არტეფაქტების ძველ პროგრამასაც გულის ხო, ტრადიციულ. ჩავატარეთ არტეფაქტების პროგრამა დასაწყისში, შემდეგ გადავედით კლასიკურ პროგრამაზე, ტრადიციულ პროგრამაზე, შემდეგ გადავედით აი რაღაც შერეული პროგრამა პრაქტიკულად, რომელიც ბოლო 20 წლის განმავლობაში შეიქმნა უკვე მესამე თაობამ რაც შევქმენით, სხვადასხვა ცეკვები, რომელიც უკვე ფაქტიურად ტრადიციულად არის აღიარებული და ხალხის საყვარელი კომპოზიციებია და ფაქტიურად სხვადასხვა პროგრამებით კვირაში ერთხელ ვცვლიდით რეპერტუარს და ესეთი რეტროსპექტივა გავაკეთეთ 75 წლის განმავლობაში, რაც კი ცეკვები დადგმულა და რაც კი პროექტები და პროგრამები შექმნილა, ყველა სტარტგენა გავაკეთეთ ამ ჩვენ ღია სცენა თაკარაზე. ამიტომ ეხლა ამ წუთას დღეს გვაქვს ისევ კონცერტი, შემდეგ ჩვენ მონაწილეობთ წინანდლის ფესტივალზე 18-ში და იქით აკვირიდან უკვე შევხედავთ როგორ იქნება რეგულაციები, რა მდგომარეობა იქნება ქვეყანაში. აქედან გამომდინარე, თან ამინდზეც ვართ დამოკიდებული. ჩვენ კი გვინდა ძალიან რომ გავაგრძელოთ. ხო, კიდე უნდა აღნიშნო, რომ ჩვენი სასწავლო სკოლა, სტუდია, ცეკვის აკადემია ჩვენ 1 სექტემბერს გავხსენით და უკვე 4 კონცერტი ჩავატარეთ იგივე ამ ჩვენ ღია სცენაზე, ჩვენი ბავშვთა ანსამბლების კონცერტები. ონლაინ მიმდინარეობს რეპეტიციები ბავშვებთან თუ მიმდინარეობდა გაზაფხულზე, შემდეგ შეწყდა ზაფხულის პერიოდში გადადაგები იყო და აღარ იყო ეს გაკვეთილები, ეხლა ისევ აღდგება, თუმცა რა თქმა უნდა ეს ონლაინ გაკვეთილები ზართულია მშობლებისთვისაც, ბავშვებისთვისაც, თუმცა ჩვენი ონლაინ არ არის, ჩვენი არის ვიდეო გაკვეთილები, რომელიც დევს ჩვენ პორტალზე და ბავშვეულია შევიდეს, როცა კი დრო აქვს, როცა უნდა, კონკრეტულად საათი ამისთვის არ ჭირდება, როგორც კი მოიცლის, შეუძლია დაესწროს ამ გაკვეთილებს. ამ ხრივ არის გამარტივებული და არ არის პირდაპირ ონლაინ და არის ვიდეო პორტალზე. ნახოთ როგორ წამოყვება ამჯერად, მაგრამ მე იმედი მაქვს, რომ ეს დროებითია და იქნება 1 ოქტომბერს აღდგეს ისევ სასწავლო პროცესი, როგორც ჩვენთან სტუდიებში, ცეკვის წრეებში, ასევე სკოლებშიც და დიდი იმედი მაქვს ამისი. თუმცა აუცილებელი გახდა ეს ინტერნეტ სივრცის დაპყრობა და ჩვენ გაუშვით ერთი ლაივ სტრიმინგი, ჰქონდა ჩვენ ლაივი კონცერტი ამ არტეფაქტების ახალი პროგრამის. ეხლა ვემზადებით ოქრომდის დასაწყისისთვის გვექნება ლაივი სტრიმინგი, ესეთი ონლაინ კონცერტს გავაკეთებთ უკვე ჩვენი კლასიკური პროგრამით და უკვე ამინდიდან გამომდინარე იქნება ალბათ
ეს ამუშავდება ჩვენი ეს ივენთი ონლაინ ეს პორტალი რომელიც გავაკეთეთ ამ პანდემიის დროს და გავაქტიურდით როგორც ბძანეთ ამ ინტერნეტ სივრცეში მაქსიმალურად გავაქტიურდით იმიტომ რომ სხვა გამოსავალი არ არის კი ამას ყველა აღნიშნავს არტეფაქტებთან დაკავშირებითაც მინდა ვიკითხო როდესაც ახალი პროგრამა იქმნება ავტომატურად იკლებს თუ არა ინტერესი ძველი პროგრამების მიმართ თუ ეს ის შემთხვევა არ არის როდესაც არა რასაკვირველია სიახლეს უფრო მეტი ინტერესი აქვს და პროცენტულად ესე იგი რომ დავითვალოთ ბევრად უფრო მეტი კონცერტი ჩატარდა არტეფაქტების პროექტი ვიდრე კლასიკური პროგრამის თუმცა დასწრება იყო აბსოლუტურად ყველგან ერთნაირი ანშლაგი იყო ყველა კონცერტზე მაგრამ აი მაინც სიახლეს უფრო მეტი ინტერესი აქვს და უფრო მეტი კონცერტი ჩავატარეთ ამ არტეფაქტების პროექტით ვიდრე კლასიკურის. რადგან დავაანონსეთ რომ ეს არის საიუბილეო წელი და ჩვენ უკვე ვიცით რომ 17 სექტემბერს წინანდლის ფესტივალზე გიხილავთ, გარდა ამისა, სამომავლო გეგმებთან დაკავშირებითაც რომ ვისაუბროთ, უახლოეს მომავალში live stream-ზეც ვთქვით კიდეც რომ ოქტომბრის თვეს ველოდებით, თუმცა გარდა ამ ყველაფრისა წლის განმავლობაში მე ვიცი რომ ძალიან ბევრი საინტერესო გეგმა გაქვთ. გეგმა ძალიან ბევრი გვაქვს და ქონდა კიდევაც, მაგრამ ცოტა წინასწარძნელია ლაპარაკი, როგორ იქნება ეს, იმიტომ რომ გაუქმდა სექტემბრის, ოქტომბრის და ნოემბრის გასტროლები, დეკემბრის გასტროლიც გაგვიუქმდა, ემ ცოტა ხნის წინ მივიღეთ გაუქმება ამ ევროპის ქვეყნებიდან. ჯერჯერობით გეგმაში გვიზის პირველი თებერვლიდან წასვლა ორთვიან მოგზაურობაში, თუმცა ახლა კონკრეტულად ამაზეც ვერ გეტყვით, ალბათ ამასაც გავიგებთ. ჩატარდება თუ არა რამდენიმე ქვეყანა გეგმაში, თან და გადა ნაწილდეს ის შემოდგომის გასტროლი ალბათ თუ როდისმე შევძლებ და გაიხსნება საზღვრები და რამე ეშველება ამ ვირუსს ალბათ გაგრძელდება გასტროლები თუმცა ჯერ ამაზე ლაპარაკი ცოტა ადრეა და ძნელია კონკრეტულად ვერ ვიტყვი ჯერჯერობით არის გეგმაში თებერვალი მარტი და დღეს დღევანდელი მდგომარეობა, როდესაც დახურულ სივრცეებში ჩვენ არ შეგვიძლია კონცერტების ჩატარება, მხოლოდ ღია სივრცეებზეა საუბარი. სულ ცოტა ხანში აცივდება კიდეც და აი შემდეგ რა სამოქმედო გეგმა გაქვთ თქვენ პირადად? რას ფიქრობთ? იმიტომ რომ ყოველთვის გამოსავალს პოულობთ ხოლმე ნებისმიერი სიტუაციიდან. აი რომ ვიპოვით გამოსავალს, მოგიყვებით. პირველი ჯერ მოგვიყვებით. ძალიან კარგი. გავტანინა, აუცილებლად უნდა ვისაუბროთ სუხიშვილებთან დაკავშირებით მთელი მსოფლიო საუბრობს ხოლმე და საუბრობენ რომ რა თქმა უნდა განსაკუთრებულია განსაკუთრებულ ემოციებთან დაკავშირებული თქვენი კონცერტები და თითოეული გამოსვლა და აპლოდისმენტები რამდენი წუთის განმავლობაში არ წყდება ხოლმე ფორტუნაჯის მსმენელმა და მკითხველმა ძალიან კარგად იცის ხომ არ გაგიგიათ რაიმე კრიტიკა თქვენ შესახებ რომელზეც გაგცინებიათ თუნდაც არა კრიტიკა გამიგია, როგორ არ გამიგია სხვადასხვა ძირითადად საქართველოში, როცა ახალ პროექტებს ვქმნით, რა თქმა უნდა, მოყვება რაღაც ასთა სხვადასხვაობა ამას, მაგრამ ეს ბუნებრივიც არის, იმიტომ რომ ეს გემოვნების ამბავია, ზოგს მოწონს, ზოგს არ მოწონს, ეხლა ზოგს ლურჯი მოწონს, ზოგს წითელი, ეხლა ეს აბსოლუტურად გემოვნების ამბავია და ნამდვილად არც ასაცილოა და არც გასაბრაზებელი, ეხლა ადამიანია და გუნდება, ეხლა ზოგს ეს მოწონს, ზოგს ის, ამიტომ ჩვენ იმდენად სხვადასხვა პროგრამები და პროექტები აქ ჩვენ რეპერტუარში ვისაც რომელი მოწონს იმას დაესწროს. თქვენთვის საყვარელი რომელი პროგრამა ან პროექტია ისეთი რომელსაც ყოველთვის გამოარჩევთ ხოლმე ხო არის შეთავაზება როდესაც უცხოელები ითხოვენ თქვათ თქვენს გასტროლს და პირველი აუცილებლად სთავაზობთ ძალიან ხშირა თვითონ გვთხოვენ კონკრეტულად რომ ეს პროგრამა გვინდა ან ის პროგრამა გვინდა როცა ჩვენებაზეა და ჩვენ ვწყვიტავთ ჩვენ ყოველთვის ვცდილობთ რომ სიახლით წავიღოთ და შერეულად რა თქმა უნდა ჩვენი ტრადიციული პროგრამიდანაც იყოს ნომრები რომ აი ყველაფერი ერთად წარვადგინოთ ჩემთვის რთულია თქმა რომელი პროგრამა ყველაზე მეტად მიყვარს იმიტომ რომ ნუ აი არ ვიცი ყველაფერი ახალი რაც კეთდება ძალიან მომწონს ის აი მართლა მომწონს და როცა მაგრამ აი ამას წინათ კლასიკური ძველი პროგრამა ქონდა ჩვენ ღია სცენაზე და რაღაც ისეთი სილამაზე იყო და ისეთი რაღაც სხვა თვალით შევხედე ამ ღია სივრცეში რომ აი არაჩვეულებრივი რაღაც შთაბეჭდილება მოახდინა ჩემზე ამ ძველი თბილისის სურათებმა და ამ კლასიკურმა პროგრამამ ულამაზესი გამოჩნდა ასე რომ ჩემთვის ყველა პროგრამა საყვარელია რომელ წელს დადგმულიც არ უნდა იყოს და რა ვიცი რადგანაც ჩვენ პროგრამაში არის რეპერტუარში ყველა ეს პროგრამა ესე იგი ყველა მოგწონს მშვენიერი ძალიან კარგი და უკვე მაყურებელს კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო რომ დღეს საღამოს შეეძლებათ ნაფეთროებში იხილონ კიდევ ერთი კონცერტი და მე მგონი უნდა გამოვიყენოთ ეს დრო იმისათვის რომ ჩვენ საყვარელ ადამიანებთან ერთად დავტკბეთ ამ მშვენიერესი სანახაობით და შემდეგ უკვე 17 სექტემბერი
18-ში ვართ წინანდალში, 17-ში იხსნება ფესტივალი, მაგრამ ჩვენ 18-ში გვა კონცერტი, რაც შეეხება დღევანდელ კონცერტს 9 საათზე იწყება და ყველა რეგულაციის დაცვით მიმდინარეობს, იმიტომ რომ ბილეთების ყიდვა იყო შეზღუდული კონკრეტულად რაღაც რაოდენობა, იმიტომ რომ ღია სივრცეშიც 200 კაცზე მეტი არ არის დაშვებული. ამიტომ ყველა რეგულაციას ვიცავთ და აბსოლუტურად თერმოსკრინინგით და ყველაფერი გვაქვს იქ ადგილზე. ამიტომ მაყურებელს, ნუ ვინცაც კიდე მოუნდება დღეს საღამოს ჩვენი ხილვა, ტიკიჯიზე კიდევ არის საშუალება ბილეთების ყიდვის. თუმცა მაინც რეგულაციების გათვალისწინებით ვთქვით, რომ მინიმალური მაყურებელი მოვიდეს. ამიტომ გავმართეთ მთელი ივლისის ბოლოდან მთელი აგვისტო და სახევარი სექტემბერი. ყველას ქონოდა შესაძლებლობა ენახა. კონცერტი იყო და შაბათკვირას ბავშვების. განსაკუთრებით ბავშვებმა გაახარეს მაყურებლები, იმიტომ რომ იყო მთელი ამბავი ამ ყოლაფერთან დაკავშირებით. რა თქმა უნდა, მშობლები და საყვარელი ადამიანები, რომლებსაც დასწრება უნდათ და როგორც ყოველთვის, რაც ჩვევია ქართულ ნაციონალურ ბალეტს უხიშვილებს, ბილეთებს ვეღარ შეულობდნენ. ბოლოს აი ამაზე რეკავდნენ ხოლმე. და მე ყველაზე მეტად მიხარია, როდესაც მოთხოვნადია და მართლაც უმნიშვნელოვანესია, საგანძურია, ჩვენთვის უსაყვარლესია და ასე შემდეგ. მოკლედ, მოწყურებული იყო ამდენი წელი, ამდენი თვე, ყველაფერი ჩაკეტილი, არაფერი ღონისძიება არ იყო და რომ გამოზაფხულდა და ღიაც ის ქვეშ საშუალება მიეცათ კონცერტებზე დასწრების, აი ამ რაღაც მოწყურებულმა ადამიანებმა იმედი მაქვს, რომ ისე ამოვნებს ჩვენი სხვადასხვა პროგრამით. ვიცი რომ ბევრი მაყურებელი იყო ყველა პროგრამაზე და ყველაფერი იხილა და ამიტომ მიხარია რომ ეს ინტერესი არ ქრება და სამწუხაროა რომ ეხეთ კლასიკურ იუბილეს ამ წელს ვერ ვაკეთებ, ჯერ კიდევ იმედი არ გაგვიცრუვ და იქნებ მაინც წლის ბოლოს შევძლოთ, მაგრამ თუ არა ეს ჩვენი საიუბილე კონცერტების ციკლი რაღაც 35 კონცერტით ჩავატარეთ. მე ჯილდო მავიწყდებოდა, რომელიც მიიღო ქართულმა ნაციონალურმა ბალეტმა სუხიშვილებმა და კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო არამატერიალური კულტურული მემკვიდრეობის სტატუსი და არაერთი სხვათაშორის პანდემიის დროსაც მიღებული ჯილდო. მადლობა. ასევე ჩვენ რამდენიმე დღის წინ დაგვაჯილდოვეს ილია, მე და ილიკო დაგვაჯილდოვეს ილია ჭავჭავაძის პრემიით, რაც ასევე ძალიან პრესტიჟულია ჩემთვის და ეს რაღაც ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ილია ჭავჭავაძის საზოგადოებას და ზოგადად ჩემ ხალხს, ჩემ ერს, მაყურებელს, მსმენელს ასეთი დიდი სიყვარულისთვის და დაფასებისთვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. საიუბილეო წელი გრძელდება და ყველა მნიშვნელოვან სიახლეს აუცილებლად მოისმენთ გადაცემა არტ.ფმ-ის ფარგლებში ტალღაზე 106.9. ნინო სუხიშვილი ქართული ნაციონალური ბალეტის გენერალური დირექტორი იყო ჩვენი სტუმარი. მე მშვიდობებით მას და 18-ში ხვდებით წინანდალში დღესაღამოს კი ნაფეთრებში.